ეს ფურცელი მჭირდება, ჯონა. ხელმოწერილი. იმედია არ გინდათ რომ ხელი ისეთ რამეს მოვაწერო, რისიც ბოლომდე არ გძავს. სიჩუმე. შენი აზრით ნარკოტიკისთვის და ალკოჰოლისთვის უარის თქმა არც თუ ისე მნიშვნელოვანია? უბრალოდ ყველაფერი ასე მარტივად არ არის. რას ნიშნავს არც ისე მარტივადაა ნარკოტიკი ადამიანს დამოკიდებულს ხდის, რაც დანაშაულს და სიკვდილს იწვევს? ასევე მათი წყალობით იზრდება ამერიკის ეკონომიკა. სიჩუმე მეთქი. რას გულისხმობ? რა მექსმენიათ მთლიან შიდა პროდუქტზე? ეს არის მთელი ის თანხა, რომელიც ვიცი მთლიანი შიდა პროდუქტის განმარტება. დიდი სიამოვნებით მოვაწერდი ხელს დოკუმენტს, სადაც ეწერებოდა. ძალიან კარგი იქნება თუ ხალხი ნარკოტიკებზე არ იქნება დამოკიდებული, მაგრამ ხალხი მაინც დამოკიდებულია მასზე და რადგან ეს ასეა, მათ ნარკოტიკის შეძენას სჭირდებათ. ხომ ასეა? ნარკოტიკებით მოვაჭრეებმა კი თავიანთი ოჯახები უნდა არჩინონ. ისინი უდანაშაულოები არიან. ხო ვერ იშიფშილებენ. ჯონას, რა სიტყვით უბრალოდ? მათ სახლი და ტანსაცმელი სჭირდებათ. ოჯახს კი მანქანა. იმასაც კი ამბობენ, რომ სწორედ ნარკოტიკებით ნაშოვნმა ფულმა გადაარჩინა გლობალური ეკონომიკა სრული კრახისგან 2008 წელს. ხომ გახსოვთ, როცა უძრავი ქონების ფასი კატასტროფულად დაეცა, მაშინ ნაღდი ფული მხოლოდ ნარკოტიკების ბიზნესში ტრიალებდა.